რატო უნდა უყვარდეს კაც თავის სამშობლოს? ეს უკვე საკითხავია და საომარია და დასამტკიცებელია და რაღაც ხარისხია დასაცავი ამაზე და კონფერენციები და ისეთი მარტივი რაც გვეგონა გუშინ ჭეშმარიტებებს დღეს არის ძალიან ძიმედ დასაცავი. ესეთი რა მე არ ვიცი ჩვენ აღჭირს როგორ ჩანს და 1000 მიზეს მოგიყვანს ქართველი კაცი გასაკუთრებით კაცი რატომ არაჩენს ბავშვს არის მეუღლესთან მილიონ პირობას დაკისახელებს რატო არ უნდა ბავშვებს ფული არ აქვს ახლე არ აქვს ბინა არ აქვს მანქანა არ აქვს დასაცმელი არ აქვს მერე რო დაიბადოს რა ვაჭამო არა და მე დაგურებული ვარ ერთ რამეს რა ყველაზე უპრობლემო ოჯახები არის ბრავალშვილიანი ოჯახი აბატია თავისუფლო დაქცეული ბრავალშვილიანი ოჯახი მე არ დაქცეული მინახავს უშვილო ოჯახი თვითონ სიმდიდრის შეგრძნებაც დავკარგოთ ჩვენ ცოცხალ შვილს ვარჩიეთ ქაღალდის გული ჩვენს ცნობიერებაში ის ისგონია მთავარი პირობა მთავარი სიმდიდრე ამიტომ მე რასაც უყურებ ჩემ მოძებას მეგობრებო ხო მინდა კონსტელატ ვისაუბროთ და ღიად ვისაუბროთ პრობლემა არის თვითონ ჩვენში რამდენ წიგნიც არ უნდა გამოუშვათ, რამდენჯერაც არ უნდა შევიკრიბოთ, რამდენჯერაც არ უნდა მოვიაროთ ჩვენი სამშობლო. ნუ თვითონ ქართველი კაცი და ქართველი ქალი არ გადაწყვეტს რომ ბავშვი ყოლეს, აფერი არ გამოუშვათ. მე ვფიქრობ, რომ ამის სამი ერთადერთი რა, ერთ-ერთი მთავარი პირობა არის ძალიან ძლიერი და აგრესიული განათლების სისტემა. სადაც პირდაპირ იქნება იდეოლოგიურად მომზადებული ბავშვი, რომელიც იქნება პირველ რიგში თავის ქვეყნის პატრიოტი, იქნება ოჯახის ერთგული. ღვთისმადლი ჯერჯერობით საქართველოში ოჯახის შვილობა კიდე რაღაცას ნიშნავს, თუმცა ამას ძალიან სერიოზულად ებრძვიან. ებრძვიან საკმაოდ წარმატებით. ჩვენი ტელევიზიები, მედია საშუალებები. ხო, ეს არის და დაუნდობელი ბრძოლა ოჯახის ისტორიის წინ. ვისაც უყვარს თავისი ოჯახი, ვინც ერთგული მეუღლეა, ის ითვლება ჩამორჩენილ ადამიანად. უშინდელ დღეს დინოზავრად, სათაფლიის მკვიდრად. ამდენი ხანია ტელევიზორში არ ვინახავს ბრავალშვილიანი ანდე და ამბავა. სამაგიეროდ ვინახავს მრავალჯერ განათხოვარი ქალები. ჯერ ვაჯერ, კიდე ამდენჯერ ვაპირებ. და კაცებიც მრავალჯერ გახდებით. ამიტომ ეს პრობლემა გვაქვს ჩვენ განათლების საკითხი, გვაქვს ჩვენ